თავისი მოღვაწეობის ბოლო პერიოდში ერეკლე მეორემ რიგი სერიოზული შეცდომები დაუშვა, რაც მის სამშობლოს ძვირად დაუჯდა. 1790 წელს ერეკლეს ესტუმრნენ იმერეთის სამეფოს წარმომადგენლები: დოსითეოს ქუთათელი, ზურაბ წერეთელი, სეხნია წულუკიძე და სხვები. ისინი სთხოვდნენ მეფეს იმერეთის შეერთებას ქართლ-კახეთის სამეფოსთან. მეფემ დარბაზი მოიწვია ამ უმნიშვნელოვანესი საკითხის გადასაწყვეტად. რამდენიმე დღე მიმდინარეობდა კამათი მომხრეებს, გიორგი ბატონიშვილს, დავით ორბელიანს, ჭაბუა ორბელიანს, ანტონ კათალიკოსს და მოწინააღმდეგეს იოანე მუხრან ბატონს შორის. საბოლოოდ მეფემ განაცხადა, რომ ის ვერ შემოიერთებდა იმერეთის სამეფოს და ვერ წაართმევდა ტახტს თავის შვილიშვილს, დავით არჩილისძეს, მომავალ სოლომონ მეორეს, რომელიც მისი ასულის ელენეს შვილი იყო. ქუთაისისა და თბილისის აზრზე მარტო არ იყო დამოკიდებული საქართველოს გაერთიანება. აქ იყო ინტერესები ოსმალეთის, აქ იყო სპარსეთის ინტერესები, ამ ორი ძალიან დიდი ქვეყნის, რომლებსაც იმდენი ჯარი ყავდათ, რომ მთელი ჩვენი მოსახლეობა არ იყო იმდენი, აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოსი. აი, მიხეილ ჯავახიშვილი კიდევ ესეთ რაღაცას წერს თავის არსენა მარაბდელში, რომ ამას ეკატერინეც შეეწინააღმდეგაო, ეკატერინე მეფე რუსეთის, იმიტომ რომ ერთიან საქართველოს ის მხოლოდ ორად დაკეცავდა, მას კი სურდა ოთხად მაინც დაეკეცაო. 1790 წელს დაიდო ტრაქტატი ივერიელთა მეფეთა და მთავართაგან დამტკიცებული. საზოგადოსათვის შეერთებისა ქართლისა, კახეთისა, იმერთა, ოდიშისა და გურიისა. 1791 წელს ერეკლე მეორემ შეცვალა ტახტის მემკვიდრეობის წესი. მამიდან უფროსზეზე გადასვლის ნაცვლად მან ბრძანა მეფობის ძმიდან ძმაზე გადასვლა. 1792 წელს ერეკლე მეფემ თავისი ბრძანებით შვილებს დაუნაწილა სამეფო ქონება და გამოუღო საუფლისწულოები. ქართლ-კახეთში სტაბილური მდგომარეობის ინარჩუნებდა ერეკლე და თეიმურაზი, მამამისი თეიმურაზ მეორე 1754 წლიდან, ხოლო თეიმურაზის გარდაცვალების შემდეგ 1762 წლიდან ამ საქმეს სათავე შეედგა უკვე გაერთიანებული ქართლ-კახეთის მეფე ერეკლე მეორე. რას ემყარებოდა ეს სტაბილურობა? ეს სტაბილურობა ემყარებოდა იმას, რომ ერეკლეს ტრადიციულად კარგი ურთიერთობა ჰქონდა ირანთან ნადირ შაჰის დროს, შემდეგ ქერიმ ხანის დროს. ქერიმ ხანის გარდაცვალების შემდეგ ირანი აირია და უკვე მისთან უნდა ჰქონდეს კარგი ან ცუდი ურთიერთობა გაურკვეველია. გამოიკვეთა, რომ ირანში ყველაზე ძლიერი, ვინც ირანის გაერთიანებისათვის იბრძვის, არის აღა მაჰმად ხანი, ერეკლეს დაუძინებელი მტერი. ამიტომ შეიქმნა საფრთხე, რომლის თავიდან აცილება ერეკლეს არ შეეძლო. 1794 წელს ირანის ტახტი დაიკავა აღა მაჰმად ხანმა, რომელმაც საქართველოს დამორჩილება გადაწყვიტა და საამისოდ სამხედრო სამზადის შეუდგა. 1795 წლის ივნისში ქართველთა ჯარმა ალექსანდრე ბატონიშვილის სარდლობით დაამარცხა ერევნისა და შუშის სახანოების დასამორჩილებლად გაგზავნილი აღა მაჰმად ხანის ლაშქარი. თავისი ძალაუფლების განმტკიცების შემდეგ აღა მაჰმად ხანმა ერეკლე მეორეს მოსთხოვა ქართლ-კახეთის სამეფოზე სპარსეთის ბატონობის აღდგენა და რუსეთთან კავშირის გაწყვეტა. გეორგიევსკის ტრაქტატის ერთგული ერეკლე მეორე რუსეთის მთავრობას დახმარებას სთხოვდა. ერეკლეს ორიენტაცია აღებული იყო იმისაკენ, რომ ირანის გაერთიანების შემთხვევაში ის უნდა დაეცვა რუსეთს. და რუსეთს ამ შემთხვევაში ჯარის გამოგზავნაც არ ჭირდებოდა აქ. ერთი დიპლომატიური კურიერი საკმარისი იყო, რომ რუსეთს ძალიან მკაცრი ტონით აეკრძალა აღა მაჰმად ხანისათვის ქართლ-კახეთზე თავდასხმა. აღა მაჰმად ხანი ამას ვერ გაბედავდა. ამდა ომიც არ უნდოდა ჯარის მოძრაობას თუ შენიშნავდა აღა მაჰმად ხანი ყიზლარის რაიონში, რომ ჯარი სამხრეთისაკენ დაიძრა, ის ვერ გაბედავდა საქართველოზე ლაშქრობას. აღა მაჰმად ხანმა საქართველოს ლაშქრობა გაბედა, იმიტომ რომ რუსეთისაგან მიიღო პირდაპირ თუ არაპირდაპირ დასტური იმისა, რომ ის ამ ომში არ ჩაერეოდა. სექტემბრის დასაწყისში
Aga Mahmat Khani, 35.000-იანი ჯარით საქართველოსკენ გამოემართა. Და 8 სექტემბერს, სოღან ლუღიაღლუჯის ჩრდილოეთ კალთებსა და კუმისის ტბას შორის, მდინარე მტკვრის ნაპირზე, სარვანის მინდორზე დაბანაკდა. Სპარსელთა ჯარში თავიანთი ლაშქრით იყვნენ განჯის მმართველი ჯავად ხანი, ყარაბაღელ სომეხთა მელიქები, მეჯლუმი და ჰაბოვი, ასევე ერევნის ხანი. Აღა მაჰმად ხანის ამ გამოლაშქრებას ელოდნენ საქართველოში და მრავალრიცხოვანი ჯარის შეკრებაც შესაძლებელი იყო. Მაგრამ რუსეთის დახმარების მომლოდინე ერეკლე მეორემ დროული და საჭირო ღონისძიებები ვერ გაატარა და მტერს მოუმზადებელი დახვდა. Ყველი სერიოზულობით ვაცხადებ, რომ ერეკლეს ბრალი კრძანისის ომის სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით წაგებაში არის აბსოლუტურად ნულის ტოლი. ერეკლე შეიძლება როგორც პოლიტიკოსი სადღაც შეცდა, რომ საქმე აქამდე მივიდა, მაგრამ კონკრეტულად როგორც მხედართ მთავარს ერეკლეს არავითარი შეცდომა არ დაუშვია კრძანისის ომის დროს. ქართველთა სარდლობამ გადაწყვიტა გამოეყენებინა მისადგომების რელიეფი და აეძულებინა მტერი ებრძოლა ისეთ პირობებში, რომ ვერ მოეხერხებინა ჭარბი ძალების გაშლა და ბრძოლაში ჩაბმა. ამასთან ქართველებმა მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩაატარეს თავდაცვითის ღუდეებისა და პოზიციების შესაქმნელად. ქართველთა ლაშქარი 5000-მდე მეომარს ითვლიდა. აქედან 2000 იმერეთის სამეფოდან იყო. მათ სოლომონ მეორე მეთაურობდა. ერეკლეს ბანაკი იდგა წმინდა ნიკოლოზის ეკლესია რომ არის თბილისში, ორტაჭალაში, იმის თავზე მთაზე. რადგან ერეკლემ იცოდა, რომ თბილისი აბსოლუტურად იყო დაუცავი. ვთქვათ, დღევანდელი კრძანისის ქუჩით და გორგასლის ქუჩით თუ არ შემოვიდოდა მტერი, მას შეეძლო წავკისის გზით ნარიყალას მოდგმოდა სამხრეთიდან და ნებისმიერ ადგილზე შემოსულიყო. ამიტომ იყო, რომ დავით ბატონიშვილი ერეკლემ გაგზავნა ამ წავკისის გზით დასაცავად, რადგან ნარიყალა артиллерийის ამოქმედების შემთხვევაში ციხე დაუცველია თაბორის მთიდან, მისი დაზიანება შეიძლება გარნიზონის, ამიტომ რომ ციხე აიგო მაშინ, როდესაც артиллерия არ იყო და ის დაცული იყო, ვთქვათ, მოისართა ჯარისაგან და ლოცვათგორცნებისაგან. Артиллерия თუ თაბორის მთაზე დაახლოებით იქ, სადაც ახლა ეკლესია აიგო რამდენიმე წინ, იქ აღმოჩნდა თუ გავიდო და იქიდან ციხის გარნიზონს артиллерия დამოჯლებდა. ამიტომ კეტავდა ამ გზას ერეკლე. ქართველთა სარდლობამ ლაშქარი სეიდაბად მტკვრის ვიწროებში დააბანაკა. მეწინავე რაზმს იოანე ბატონიშვილი მეთაურობდა. მარჯვენა ფრთას დავით ბატონიშვილი, გიორგი მეთორმეტის ძე. მარცხენას იოანე მუხრან ბატონი. ცენტრს და საერთო ფრონტს ერეკლე მეორე. ცენტრს უკან მარკაპში ორი რაზმი იყო, რომელთაც ვახტანგ ბატონიშვილი და ოთარ ამილახვარი სარდლობდნენ. აღა მაჰმად ხანმა თავისი ლაშქარი 14 რაზმად დაყო და მოპირდაპირე მხარეს, შავნაბადას, თელეთისა და კრწანისის მიდამოებში განალაგა. ჯარის ზურგში თურქმენთა 6000-იანი რჩეული რაზმი დააყენა, რომელსაც შემტევი ნაწილების უკან დახევის შემთხვევაში მათთვის ცეცხლი უნდა გაეხსნა. 9 სექტემბერს, დილით, ქართველთა ნაწილების დასაზვერად და ხელსაყრელი პოზიციებიდან გამოსატყუებლად ირანელთა ავანგარდის სოღან ლუღიდან ორჯერ გადავიდა იერიშზე. ქართველთა მეწინავე რაზმმა მტერი ორჯერვე ახლოს მიუშვა. შემდეგ კი ერთბაშად ცეცხლითა და მოულოდნელი იერიშით უკუაქცია. 10 სექტემბერს მტრის მეწინავე ჯარმა ძლავრად შეუტია ქართველთა გამაგრებულ ხაზს ტაბახმელასა და შინდის შორის. ამ ბრძოლაში ქართველებმა გაიმარჯვეს. როდესაც აქედან ჩასული სპარსელების ჯარი მიუახლოვდა უკვე ფუძეს კრწანისის ველისას, მაშინ ერეკლემ დაიძახა მაიტად აზად ხანის დამარცხებელი ბაირაღი. ბაირაღზე ერთ მხარეს გამოსახული ყოფილა წმინდა გიორგი, მეორეზე მარიამ ღვთისმშობელი. თვითონ დაავლო ხელი ამ ბაირაღს 75 წლის ერეკლემ და ამ ბაირაღით დაერია სპარსელებს. მას მიყვენ ქართველი ჯარი და ამოყარეს აქამდე სპარსელები, გადადევნეს უკანა მხარეს და როგორც ამბობენ, ამ ადგილებში თვითონ აღა მაჰმად ხანი უყურებდა ქართველებს და ძოლის ველს,
და ცოტა ხნის მერე სადაც იდგა აღა მახმათხანი იმ ადგილზე უკვე ქართველები ავიდნენ. Მაგრამ სიმცირის გამო ქართველებმა კი დაანადგურეს თითქმის მთლიანად ის რაზმები, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ მიყვნენ. Იმიტომ რომ უკანა მხარეს იდგა მათი მაშველი ძალები, ამის უკან არის სწორედ მოპირდაპირე მხარეს ის მინდორი, სადაც დაბანაკებული იყო სპარსელები და სპარსელები წავიდნენ და შეუერთდნენ თავის ძირითად ჯარს. პირველ მეორე დღეს ქართველებმა საოცრება ჩაიდინეს ერეკლეს წინამძღოლობით. ახლა მახმათხანი გაბრუნებას აპირებდა და ეგონა, რომ მას არაზუსტი ცნობები ჰქონდა ერეკლეს შესახებ. ხო დაუძინებელი მტერი იყო ერეკლეს, ამავე დროს პანიკური შიში ჰქონდა ერეკლეს. აი ერთ ასეთ ამბავს გავიხსენებ, როდესაც უკვე ორთაჭალაში შემოვიდა აღა მახმათხანი, ცხენოსანი ჯარის უფროსი ბებუთოვი იგონებს, რომ ერეკლე დაინახეს მეტეხის ხიდზე გასული. უკვე გამოიყვანეს ბრძოლიდან ვახტანგ ბატონიშვილმა და იოანე ბატონიშვილმა და გაფართ ქალაქიდან ძალით მეფე. და აღა მახმათხანმა უთხრა დაედევნეო და შეიპარე. ეს იყო მისი საბოლოო მიზანი. მაგრამ მერე გააჩერა ბებუთოვი. Ახლოვით ნახევარი საათი და უთხრა, ეგო აღა მახმათხანის ნადირ შაჰის გამოზრდილია და რაღაც ხრიკს არ გვიწყობდესო და სადმე ლაშქარი არ მოგვიწყობდესო. იმდენად ეშინოდა რა, არა და მეფე სულ რამდენიმე ათეული მხლებელი ხარდა თან მეტი არ არის. 11 სექტემბერს დილის 7 საათზე ირანელთა ლაშქარი მტკვარ შავნაბადას ვიწროებით თბილისისაკენ დაიცრა და საათნახევრის შემდეგ ქართველთა საბრძოლო დაცვის პირველ პოზიციას შეუტია. 5000 კაცი თბილისისათვის ზურგიდან შემოსავლებად თელეთის მიმართულებით გაგზავნეს. ქართველთა ლაშქარმა ეს შეტევა მოიგერია, მაგრამ მტრის გაძლიერებული ცეცხლის შემდეგ იძულებული გახდა თავდაცვის მეორე პოზიციაზე გადასულიყო. ერეკლე მეორემ მეწინავეებს, ვახტანგ ბატონიშვილისა და სხვა რაზმებიდან ამორჩეული ქიზიყელთა, არაგველთა და თუშფშავ ხევსურთა ძალები მიაშველა. მათ შეუერთდა თბილისის მოსახლეობის რაზმი, რომელსაც სასახლის მსახიობთა დასის მეთაური მაჩაბელა ედგა სათავეში. ტერი თელეთის მხრიდან შავნაბადის ქედზე გადმოვიდა და მოულოდნელად შეუტია ქართველთა მარჯვენა ფრთას. მაგრამ დავით ბატონიშვილის რაზმმა არტილერიის ცეცხლით უკუაქცია იგი. აღა მახმათხანი იყო საკმაოდ კარგი სარდალი და მიუხედავად იმისა, რომ საჭურისი იყო, იყო ძალიან მამაცი ადამიანი. თუნდაც მან რომ მტყარზე გადასვლა გაბედა იმ დროს, სადაც 300-მდე მხლებელი დაიხრჩო მისი, მეტყველებს იმაზე, რომ ეს არის გაბედული ადამიანი და გარდა ამისა, თავისი სიცოცხლე არად უღირს, თუ ამ ბრძოლას წააგებს და ურჩევნია დაიხრჩოს მტყარში თავი ჯარისკაცებთან ერთად. ასეთი მტერი არის ძალიან საშიში. მოღალატეთა დახმარებით შაჰი მოხერხებული ფონით უკანვე გადავიდა მტკვარზე. ირანელთა მეწინავე ნაწილები სეიდაბადის ბაღებში შეიჭრნენ, მაგრამ ქართველთა ჯარი კლდეებიდან კონტრშეტევებით იგერიებდა მტერს. ამ დროს სეიდაბადის სამხრეთი კალთებიდან შეტევაზე გადავიდა ვახტანგ ბატონიშვილის 2000-იანი რაზმი, რომლის ამოცანა იყო სპარსელთა ჯარის შუაზე გაკვეთა. ტერმა თავისი ძალები ამ რაზმის უკუგდებაზე დააბანდა. ამ დროს ერეკლე მეორემ კონტრშეტევაზე გადასვლა ბრძანა. მაგრამ ძიმე ბრძოლაში ისედაც მცირე ქართველთა ძალები თანდათან ამოიწურა და უკან დახევა დაიწყო. ამავე დროს კრწანისის მაღლობიდან ტერმა ქართველებს ზარბაზნების ცეცხლი დაუშინა. უეცარი იერიში მიიტანეს დავით ბატონიშვილის რაზმზეც. ქართველებისათვის ზურგიდან შემოსავლებად და უკან დასახევი გზის მოსაჭრელად რამდენიმე ასეულისაგან შემდგარი ცხენოსანი რაზმი შინდისის მიმართულებით გაიგზავნა. მტრის ეს მანევრი ქართველთა სარდლობამ შენიშნა და იმერელთა ათასეულის მეთაურისა და არტილერიის უფროსის გურამიშვილის გასაფრთხილებლად შიგრიკი გაგზავნა. მაგრამ იგი გზაში მოკლეს. გადამწყვეტ დღეს ფაქტიურად ძალები იყო აბსოლუტურად არა თანაბარი. დანაკარგი აღა მახმათხანს ხაც დიდი ჰქონდა ქართველებსაც, მაგრამ აღა მახმათხანს ლაშქარიც დიდი ჰყავდა და მას კიდე 2-3 დღე ამ დანაკარგისათვის შეეძლო და ფეხოსანი ჯარი კიდე
მას რეზერვში ყავდა. Თუ საჭირო იქნებოდა, მასაც გამოიძახებდა. Ქართველებს კი ამ დანაგარგისათვის აღარ შეეძლოთ გაეძლოთ. Ფაქტიურად ცოცხალი აღარ დარჩებოდა არავინ, რამდენიმე დღე კიდე რომ ომი გაგრძელებოდა. Და ამ ვითარებაში ერეკლე იღებს ერთადერთ სტორ გადაწყვეტილებას. Ერთადერთი გამოსავალი რჩებოდა მას. Მას შეეძლო კიდე 1 საათი, 2 საათი, 3 საათი გაეძლო, მაგრამ ტერი მაინც შემოვიდა და თბილისში დიდი მსხვერპლის ფასად. Უნდა მოეკლათ აღა მაჰმად-ხანი. Და მან სწორედ არაგველების ლაშქარს, არაგველებს მიუმატა ქიზიღელთა ჯარი და ვახტანგ ბატონიშვილს, იგივე ალმასხან ბატონიშვილს დაუსახა მიზანი. Aga Mahmadkhani scarabta nu da mi-a dat mocla Aga Mahmadkhani. Este arii brzoli zert. Aderti armate bit da gurguine bis sa chole bahla. Scoasem cu așa brzola ucoe zage bolie. Dar hat im dres aragule bis sa da kizigel talashkar mekhna. Es om bis istoria si dar mod genelie. Atas metrze meti. Tet mi soriatas metram de or kilometram de brzolit caiaris. Solis care da, dar și acela vera vin. Martale este ni specialul ჯავშანში იყვნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა ფერს თავისი გამძლეობა აქვს. Აი, რამდენი კაცი უნდა მოკლა ხმლით. Მე ადამიანი ხო იღლება რა. Თანაც მტერი გიზღიღებს სამიზნეში მეთოფე და ჯარი. Და ასე აღმოჩნდნენ აღა მაჰმად-ხანის კარავთან. აღა მაჰმად-ხანი შეშინდა, როცა გარვიდან გამოვიდა და რამდენიმე ასეულ მეტრზე დაინახა ქართველების ჯარი მოსული, დასწრებდა და კარვის უკან დაბანაკებული ჯარი, ძველთა ჯარი მისი, რომელიც მთელი დღეების მანძილზე ისვენებდა, ჯამდა, სვამდა, მეცარაფეს არაკეთებდა, გამოუშვა და გადათელეს ეს ქართველები უკვე დაოსებული, დაღლილი ხალხი, უმრავლესობა ორი სამი ჭრილობით დამძიმებული. მართალია ვახტანგ ბატონიშვილმა და რამდენიმე ათეულმა კაცმა გაასწრო, მაგრამ ეს ლაშქარი იქ მთლიანად ამოჟლიტეს. Ერთი საათის შემდეგ ქართველთა ლაშქარი მესამე სანგრიდან მეოთხეში გადავიდა. აქაც ერთი საათი იბრძოდა და შემდეგ უკან დახევა დაიწყო. ზერეკლე შედის ომში და ის ამ პერიოდში როცა ხედავს რომ მარცხდება და აღა მაჰმად-ხანი იღებს ქალაქს და დაიხოცა მის გვერდით უამრავი ადამიანი, მან თავის მოკვლა გადაწყვიტა. ერეკლე მართმადიდებელია, როგორც გითხარით, ის არ აიღებდა და დამბაჩას არისროდა შულში, მაგრამ ერეკლე იბძვის ბოლომდე, არ გამოდის ბრძოლიდან. ძალით ბოლოს ლივს გადაარჩინეს ივანე ბატონიშვილმა, შვილიშვილმა, ვახტანგმა, მისმა ვაჟმა. გამოიყვანეს, გამოდის საულაბრის ხიდზე, იქ ლოცულობს და მოულოდნელად ისევე შეტრიალდება და გარბის. ბრძოლაში მე დარწმუნებული ვარ, მას იმ წუთში სიკვდილი უნდოდა. Მაგრამ, ნუ მისმა ერთგულებმა, გვერდით ყოფნებმა ის დაიჭირეს, უკან წამოიყვანეს ძალით, განაშორეს. Და 300-მდე კაცი გაყვანან ურში, იქ სამეფო კარი იყო, შეიკრიბენ მეორე დღეს, სამი დღის მერე ჩავიდა, მაგრამ ჩავიდა თუ არა, მეორე დღესვე შეიკრიბენ იქ მისი ვეზირები და დიდი ტყუილია რომ ის მარტო, სადღაც ვიღაცამ ნახა ეკლესიაში არტემ არარაც კი მკერძოდ, მაგრამ ეს მოგონილია ისევე საქართველოს დამცირებისათვის, ისევე როგორც მოგონილია იმერლების ღალატის ამბავი, ბევრი სადავო საკითხია, მაგრამ არარასკის, ბუტკოვის და სხვების რუსი ისტორიკოსების მონათხრობი მაშინ ემსახურებოდა იმას, რომ მაქსიმალურად დაკნინებულიყო ქართული სახელმწიფოებრიობა და გამართლებულიყო რუსეთი, რომ იმან მიერთა საქართველო. დღის მეორე ნახევარში აღა მაჰმად-ხანმა მთელი რეზერვი ბრძოლაში ჩააბა და ქართველებს დევნა დაუწყო. ქართველმა მეზარბაზნეებმა შეძლეს მტრის შეტევის დროებით შეკავება. ერეკლე მეორემ და მისმა 150-მდე მხედარმა თბილისზე გავლით საგურამოსკენ გასწია და ბოლოს თავი მთიულეთს შეაფარა. ტერი ქალაქში შევიდა. მათ თბილისი გაძარცვეს და გადაწვეს. ბრძანის ბრძოლის დროს 200 ერთგული თათარი, როგორც არის ნაჩვენები ლიტერატურაში, მის გვერდით არის და 200-ვე გაწყდა იმ ბრძოლაში. ერეკლეს გვერდით იმდენად ერთგულები იყვნენ და ერთ-ერთმა თათარმა კიდე ვალავერდი ბეგმა, როგორც ჩანს აი სხვადასხვა მონათხრობიდან, გზაუბნია დახვდა ის სპარსულ ტასაცმელში გადაცმული დევრებს, რომლებიც ერეკლეს მიძებდნენ და სულ სხვა გზა აჩვენა. იმ გზით წავიდა და გაეკიდეთო და ამითი შეიძლება გადაარჩინა კიდევაც დაჭერას ერეკლე.
მარცხმა მძიმედი მოქმედა როგორც პირადად მეფეზე, ასევე მის სამეფოზეც. რუსებს, რომლებსაც გეორგიევსკის ტრაქტატით საქართველოს დახმარების ვალდებულება ჰქონდათ აღებული, ხელიც არ გაუძრევიათ. რუსეთს აწყობდა ქართლ-კახეთის სამეფოს დასუსტება. ის ამბობდა, ამბობდნენ წყალმანგი ქონდა, ეხლა წყალმანგი რა არის, ეს არის თანამედროვე გაგებით შეშუპება, როდესაც ორგანიზმში სითხე დგება. აი მისი ქვედა კიდურები ყოფილა შესიებული და იმდროინდელი მედიცინის გაგებით ჯობდა სითხის გამოშვება ფეხიდან. ამიტომ აი ერთ-ერთ წერილში წერს, რომ ორი ნეშტრი თავისერით სითხე კარგავდით და ღვთისწყალობით უკეთ ვარ. სინამდვილეში იქ იყო გულისუკმარისობა, იმიტომ იყო შეშუპებული ფეხები და ადგილობრივად სითხის გამოშვება მხოლოდ ოდნავ თუ შეემსუბუქებდა მას მდგომარეობა. 1798 წლის 11 იანვარს ერეკლე მეორე თელავში გარდაიცვალა. როდესაც ერეკლეს ასაფლავებდნენ, კიდევ როგორც ექიმა მინდა მოგახსენოთ, შავი ჭირი მძვინვარებდა ქალკახეთში. ეპიდემიები იწვევდა ძალიან ცუდ მდგომარეობას. აი თბილისში იყო შემთხვევები, 4000, 8000 კაცი დაიღუპა შავი ჭირისაგან. დაახლოებით ესეთი მდგომარეობა იყო ერეკლეს ცხოვრების ბოლო წლებში. ამიტომ ის თელავში იყო. თბილისში იყო შავი ჭირის ეპიდემია და სამეფო ოჯახი ცხოვრობდა თელავში. სწორედ ეს იყო ალბათ მიზეზი, რომ 40 დღე ვერ დაასაფლავეს. შემდეგ წამოიყვანეს ერეკლე, წამოასვენეს 40 დღის შემდეგ, დიდი გლოვის შემდეგ და თბილისში ვერ შემოიყვანეს იმ ქალაქში, რომელიც მან აღაშენა, განაძლიერა, ამიერკავკასიის კულტურის და ვაჭრობის ცენტრად აქცია. ვერ შემოიყვანეს, სიუში ვერ დაასვენეს. გაიყვანეს, გადავიდნენ ავჭალის გზით, მიადგნენ ცხეთას, არაგვთან მივიდნენ, არაგვის პირზე, იქიდან ცხეთელები გამოვიდნენ, შეუდგნენ კუბოს, გაიტანეს მტკვარში და მივიდნენ სვეტიცხოველში. და როგორც ჩანს, ერთ-ერთი სიგელიდან ოჯახის წევრებიც კი ვერ შეყვენ, იმიტომ რომ სვეტიცხოველში სავსე იყო სვეტიცხოველი შავი ჭირით დაავადებულები, ჩიგრით. იქ შეყვა მას ერთი მოძღვარი, ქრისტეფორე ბადრიძე, იმან დაკრძალა ფაქტიურად და აი როგორც ამბობენ აღაპიც, იმან გადაუხადა ეგრეთ წოდებული ქელეხი, ეხლა ჩვენი დღევანდელი გაგებითაა.